Amtutebshi Haagis sitsqlis samartlis saertashorizo sasamartlos prokurori Patu Bensuda Holiday Inn-shi aresamtorobo organizatsiebs xteba. Adgilze chveni jurnalisti Nino Arguliani imqopeba, romelis detalur informatsias mogotsbis. Nino Gismet. Zustat 1 saati arats Holiday Inn-shi shekhodra mimdinareobs Patu Bensuda usmes mesame sektoris zarmomadgenebs. Shekhodras aseve estrebian Augustos omis dros dazaralebulebi rogorts Haagis prokurorma chventan saobarshi shekhodris daqebamde ganatsxada is dazaralebulebs კიდევ ერთხელ განუმარტავს, რატომ სურს აგვისტოს მოვლენების გამოძიება და ასევე განუმარტავს მათ უფლებებს, რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ მათი საქმეები მოხვდეს ჰააგაში. რაც შეეხება მესამე სექტორს, არასამთავრობოები განმარტავენ, რომ მათ ძირითადად ექნებათ კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ დადებს პროკურორი სრულყოფილ შედეგს იმ შემთხვევაში, თუ რუსეთმა არ ითანამშრომლა, და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს, კონკრეტულად ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს, მოტანილი აქვს შეხვედრაზე ის ანგარიში, რომელიც მათ 2009 წელს გააგზავნეს ჰააგაში, ანგარიშის სახელწოდებით აგვისტოს ნანგრევებში. ძირითადად კონკრეტული ისტორიებია მოთხრობილი ამ ანგარიში კონკრეტული ადამიანების შესახებ, და როგორც ქეთი ხუციშვილი აცხადებს, ეს დოკუმენტი იქნება ერთ-ერთი მთავარი დოკუმენტი გამოძიების პროცესში. მნიშვნელოვანია მსხვერპლის ინფორმირება მათი უფლებების შესახებ, იმისათვის, რომ ჰააგის სასამართლოს მოსამართლეებს გავაცნოთ მათი შეხედულებები ამ განაცხადის ფარგლებში. რომის სტატუტის თანახმად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსამართლეებისგან ავტორიზაცია მივიღო. მე მანამდეც აღვნიშნე, იმისათვის, რომ მოვლენათა გარკვეული პერიოდი გამოვიძიოთ, აუცილებელია ჩემი განაცხადის საფუძველზე მოხდეს ავტორიზაცია. თუ მე მომენიჭება ავტორიზაცია, მე უფლება მოსილი ვიქნები უფრო ღრმად და საფუძვლიანად შევისწავლო ყველა ის საკითხი, რაც იმ პერიოდს უკავშირდება. ფალუდნელი შედეგი უნდა იყოს პირველ რიგში ქართველებს ეთნიკური წვენის გამოძიება და იმ ხალხის პასუხისგებაში, მიცემა უნდა მასში არ დამნაშავე, და ცუდი იქნება, თუ ეს იქნება მარტო სამხედრო წარმომადგენლები და ოსი მეთაურები. მე მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ საქმე გახსნის ასევე იმ ადამიანებს, რუსეთის წარმომადგენლებს, რომლებიც რომლებიც შეუკვეთეს ეს ყველაფერი და რომლებიც უშუალოდ მიიღეს მონაწილეობა ამის დაგეგმვაში. ანგარიში, რომელიც ფონდი ღია საზოგადოებას მხარდაჭერით და ხელშეწყობით ხუთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ მოამზადა, 2009 წელს უკვე გადააგზავნა ჰააგის სასამართლოს. 7 წელი მოკლევა ტარდებოდა და რა თქმა უნდა ჩვენი ანგარიშის გარდა სხვა ბევრი ანგარიშიც გაითვალისწინეს, მაგრამ მინდა საგანგებოდ გაუსვა ხაზი, რომ ჩვენს ანგარიში ერთ-ერთი მთავარი აქცენტი არის ეთნიკურ წმენდაზე. შეხვედრა, რომელიც ზუსტად 1 საათია გრძელდება, 4-ის ნახევრამდე არის გაწერილი. ამის შემდეგ უკვე ჰააგის პროკურორი გამართავს პრესკონფერენციას და ჟურნალისტების კითხვებს უპასუხებს. მადლობა, ნინო.